ბოლო პერიოდში დასავლეთის პრესაში იბეჭდება ამის შესახებ ზოგიერთი ანალიტიკოსი არ გამოვა ეგ ორი კორეა და ამ შემდეგ ძალიან საინტერესოა აი ხო შენ რო თქვი რომ ცივი მის დამთავრების შემდეგ რო ესე ერთადერთი წარმატებული პროექტი განხორციელდა სწორედ იმ პერიოდში როდესაც მეორე მსოფლიო ომი ჯერ ბოლომდე დამთავრებული არ იყო. კორეაც უნდა განვიხილოთ ამ კონტექსში. Ну ეს იყო სწორედ მეორე მსოფლიო ომის კონტექსტი, მაგრამ მეორე მსოფლიო ომი რეალურად დამთავრდა კორეის გაყოფით. სტალინი ცოცხალი იყო კიდე. კორეის გაყოფით, ესე რომ ვთქვა და აქედან გამომდინარე ისევე როგორც მაგალითად როცა შეიქმნა ნატო, გასაგებია რომ თურქეთი აღმოჩნდა ნატოში, რადგანაც რუსეთსა და საბჭოთა კავშირსა და თურქეთს შორის იყო სერიოზული დაპირისპირება და სწორედ ეს კონტექსტი არის დღემდე შენარჩუნებული, მაგრამ მეორე მხრივ ხედავთ დღეს უკვე როგორ შესრულებულია კონტექსტი და თურქეთი როგორ თურქეთი ვაჭრობს თავისი ინტერესები. სწორედ ამ თავისი გარკვეული სტატუსიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე მე ესე ვიტყოდი, რომ ლიბერალის პრობლემა არის რა, ქართული ლიბერალის პრობლემა არის შემდეგი. მას არ უნდა რეალობის დანახვა. აი ეგ არის. რომ რეალობის დანახვა მას ხელს უშლის თავის რელიგიურ. რატო აი თუ დასავლეთ შეუძლია დაინახოს. ეს რა დასავლეთი, განსხვავებით ქართული ლიბერალისაგან, დასავლელი ლიბერალი აი ის ვინც ის ქმნის რეალობას. კი. ეს ემორჩილება. ეს არის მომხმარებელი. ხო. და აქედან გამომდინარე მას ბოლომდე კი ესე ვიტყოდი, მას არ ესმის რა ხდება. რეალურად მას არ ესმის რა ხდება, იმიტომ რომ დასავლელი ლიბერალი არის მონაწილე აქტორი მეტნაკლებად, ხო? პარტოგაგები თვალო. რა თქმა უნდა. რეალურ მას ვაკეთებ, რა ქვია, ცოტა კარიკატურასავით გამოდის, მაგრამ რეალურად დასავლელი ლიბერალი როგორც სუბიექტი, რა თქმა უნდა, ის ქმნის რეალობას. მაჯორის თუნდაც ანალიტიკოსი. ამიტომ ისინი გარკვეულ თავისუფლებას აძლევენ საკუთარ თავს. თუ კარგად წაიგითხავ ანალიტიკოსის სტატიას. არის იქ, რა თქმა უნდა, არის ისეთი რაღაცები, რასაც თავარახზე არ ლაპარაკობ. არ გულისხმობ, მე ხლა არ გულისხმობ ამ შემთხვევაში ტრამპისტებს და არა, გასაგებია. ნამდვილ კონსერვატიულ, ჭეშმარიტ კონსერვატორებს. გავიგე.